კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სვანეთში. სტუმართ მასპინძლობა სვანეთში ოდითგანვე იყო ძალიან საინტერესო ამბავი. სტუმრის მოსვლა იყო დიდი ზეიმი და დღესაც ესეა. დღეს ჩვენ ვმასპინძლობთ წისქვილს, ძალიან გვიხარია მათი მოსვლა, იმიტომ რომ მათაც ძალიან ეხერხებათ სტუმრის მიღება და მასპინძლობა. ხო და წისქვილის მიერ მოწყობილ ღონისძიებაზე მეიდანზე 31 მაისს და 1 ივნისს გელოდებით, მიიღებთ ინფორმაციას უამრავ რამეზე, მათ შორის სვანურ ქუდზე, აი ნახეთ სვანური ქუდი. ეს არის უნიკალური ქუდი, რომელსაც სვანები მარტო ქუდად კი არ იყენებდნენ, აქედან ხშირად ღვინოსაც სვამდნენ. ჩვენ ვიმყოფებით მესტიაში, მასპინძელი არის ქართლოსრატიანის ოჯახი. კარგად ჩავაგიზგიზოთ, რომ კარგად შევაპიწყინოთ. ეს არის სვანური კუბდარი. მოკლედ სვანური სიმღერები ძალიან ძველია. აი 4000 წლისა მაგალითად ლილე, ხო ძველია? რომ მღერივართ მონაცვლეობით მღერივართ და ისე ჩაივლის ეს ნომერი 5 წუთიანი და 7 წუთიანი, რომ ვერავინ ვერ გაიგო იქ სცენაზე ვინ ისვენებდა, ვინ მღეროდა. გელოდებით 31 მაისს და 1 ივნისს ქართული ღვინისა და კუთხეების ფესტივალზე. იაღო ხოჩა გზავრობ ოჯახ ჩიითე. ივასუ ხარით ლიმშვარე ალღა ბგით მახვამ.